დაფიქსირდება თუ არა საქართველოში კორონავირუსის ახალი სახეობა, ახალი შტამი, ეს რამდენიმე საათში სავარაუდოდ თვალ გახდება ცნობილი. ამ წუთებშიც ლუგარის ლაბორატორიაში მიმდინარეობს საეჭვო მასალებზე მუშაობა. როგორც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის წარმომადგენლები ამბობენ, საეჭვოა ერთ-ერთი მასალა, რომლის გენეტიკური ანალიზი ახლა მიმდინარეობს ლუგარის ლაბორატორიაში და ასევე ეპიდემიოლოგები ცდილობენ, რომ დაადგინონ რამდენიმე პაციენტის ვინაობა, რომელსაც ჰქონდათ სავარაუდო კავშირი ინფიცირებულ ადამიანთან. კორონავირუსის ახალი შტამი 70%-ით უფრო სწრაფად ვრცელდება და ის მეტად გადამდები არის ახალგაზრდებსა და ბავშვებზე. სწორედ ამიტომ ახლა ჯანდაცვის სფეროს სპეციალისტები ამბობენ, რომ ქვეყანა ახალი გამოწვევების წინაშე დგება და იზრდება ქვეყანაში კორონავირუსის და ზოგადად ეპიდემიოლოგიური რისკები. ანუ სულ სამი საეჭვო შემთხვევა არის? ამ ეტაპზე. დიახ. ისე აი საიდან შეიძლებოდა გავრცელებულიყო თუ გაქვთ ამაზე როგორც ეპიდემიოლოგი? ვერ არ დადასტურდებულა, როცა დადასტურდება. ან თუ დადასტურდა, მე რა ვიlambdaებ. ამ ვირუსს ახასიათებს სწრაფი გავრცელება, შედარებით დაახლოებით 70% უფრო სწრაფად ვრცელდება, განსაკუთრებით ახალგაზრდა პოპულაციაში. საბედნიეროდ მას უფრო მძიმე მიმდინარეობა არ აქვს და დღევანდელი მონაცემებით ის, ასე ვთქვათ, მძნობიარეა უხეშად რომ ვთქვათ უკვე არსებულ ვაქცინებზე, რაც საიმედოა, თუმცა გავრცელების თვალსაზრისით ეს რა თქმა უნდა ეპიდემიოლოგიურ რისკებს ზრდის და ძალიან მნიშვნელოვანია ამ თავდაცვის ღონისძიების კიდე უფრო ზედმიწევნით გამოყენება. იმ ინფორმაციით, რაც ჩვენ ვიცით, ამ ვირუსს უფრო მაღალი გავრცელების მახასიათებელია, ანუ უფრო ადვილად გადაეცემა ადამიანიდან ადამიანზე. ხადი, ხა ერთი და ორი შემთხვევა საქართველოში თუ არის, ნიშნავს, რომ მაღალია რისკი იმისი, რომ ეს ინფექცია ამ კონკრეტული ვირუსის სტამის გამო ახაც გავა. კორონავირუსის ახალი შტამი თავდაპირველად რამდენიმე კვირის წინ დიდ ბრიტანეთში დაფიქსირდა და ეს შემთხვევები გამოვლინდა რამდენიმე სხვა ქვეყანაში. დაფიქსირდება თუ არა კორონავირუსის ახალი სახეობა საქართველოში, ეს ხვალ გახდება ცნობილი მას შემდეგ, რაც ლუგარის ლაბორატორია დაასრულებს საეჭვო მასალებზე მუშაობას.